მით ვამბობ, რომ მე არ ვითხო ვინმეს დაჭერას. მე ვამბობ, რომ არსებობს საქართველოში გამიჩნდა აზრი, რომ არის შერჩევითი სამართალი. თუ ჩემი შვილი დაჭერილია და სხვასაც იგივე მუხლით, მე არ ვიცი ვის და რას. სხვასაც იგივე მუხლით თუ კითხავენ და თუ უყენებენ ამ მუხს, იმათ რატომ არის ჭერენ? ანუ თქვენ გულისხმობთ პოლიტიკურ ლიდერებს? მე პოლიტიკურ ლიდერებს გულისხმობ. მე არავის დაჭერა არ მინდა. მე მინდა ჩემი შვილის თავისუფლება.